საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ჩვენი თემა არის მონაცემთა ანალიზი და სტატისტიკა. განვიხილავთ მონაცემთა მოპოვების სხვადასხვა ხერხებს. რა ხერხები არსებობს ოფოცხოვრებაში იმისათვის, რომ მონაცემები იქნას მოპოვებული. პირველი ასეთი ხერხი ეს არის გამოკითხვის ჩატარება. გამოკითხვა შესაძლებელი არის ჩატარდეს ტელევიზიის, ასევე პრესის საშუალებით. ძალიან ხშირად გამოკითხვა ხდება ასევე ინტერნეტის საშუალებით. გამოკითხვის მიზანი არის დადგინდეს, თქვათ, პიროვნების პოპულარობის საკითხი, ასევე რაიმე საჭირბოროტო თემის აქტუალობის დონე. ასევე ძალიან ხშირად თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ გამოკითხვის ჩატარების შედეგად ხდება პოლიტიკოსთა რეიტინგების დადგენა არჩევნებამდე და სხვადასხვა ასეთი საკითხების შემთხვევაში ატარებენ გამოკითხვას. მეორე ხერხი, რომელთაც ასევე შეიძლება მონაცემები იქნას მოპოვებული, ეს არის ცნობარების გამოყენება, მათ შორის ინტერნეტში განთავსებული ცნობარების გამოყენებაც, რა თქმა უნდა. ცნობარების საშუალებით შეიძლება ინფორმაცია მოპოვებული იქნას, ვთქვათ, ოკეანეების, მთათა სისტემების შესახებ, ეკონომიკური საკითხების შესახებ, სოციოლოგიაზე, დემოგრაფიაზე და ასე შემდეგ. უამრავ სხვადასხვა ჩვენთვის საინტერესო საკითხზე შეგვიძლია ცნობარებით ვისარგებლოთ და მოვიპოვოთ ჩვენთვის საჭირო ინფორმაცია. მესამე ხერხი, რომელთაც ასევე ინფორმაცია მოიპოვება, ეს არის დაკვირვება. მაგალითად, 2006 წლის ივლისში ჩვენი სტუდენტები უკვირდებოდნენ ტრანსპორტში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში, ქალაქში გზავრთა რაოდენობის ცვლილებას და მოიპოვებოდა ინფორმაცია ამის შესახებ, თუ რამდენი მგზავრი მგზავრობდა ამა თუ იმ რეისით და საერთოდ რამდენი იყო მათი რაოდენობა. ასევე დაკვირვებით შეგვიძლია, ვთქვათ, ქუჩაში მოვახდინოთ დაკვირვება იმის შესახებ, თუ რომელი საავტომობილო ფირმა სარგებლობს, ვთქვათ, ჩვენს ქალაქში შედარებით მეტი პოპულარობით და ასე შემდეგ. და მეოთხე, ეს არის ექსპერიმენტის ჩატარება, რომელსაც ჩვენ თვითონ ვატარებთ. მათემატიკაში, კერძოდ ალბათობაში, ყველაზე გავრცელებული ექსპერიმენტების მაგალითები არის მონეტის აგდება. ვახდენთ მონეტის აგდებას მრავალჯერადად და უკვირდებით, თუ რამდენჯერ მოდის გერბი ან რამდენჯერ მოდის საფასური. ასევე შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ექსპერიმენტი ჩავატაროთ ერთი, ორი ან უფრო მეტი კამათლის აგდებაზე და შესაბამისად განვიხილოთ და შევაფასოთ ის მონაცემები, თუ რა მოვიდა კამათლის გაგორების ან კამათლების გაგორების შედეგად. ეს არის ექსპერიმენტები, რომლებიც შეიძლება ჩატარდეს და არსებობს, რა თქმა უნდა, სხვა უამრავი ექსპერიმენტიც. ძირითადად, აი ეს ოთხი ჩვენს მიერ ჩამოთვლილი ქმედება წარმოადგენს მონაცემთა მოპოვების ხერხებს. ჩვენ გავეცანით მონაცემთა მოპოვების ხერხებს, მაგრამ ერთია მოვიპოვოთ მონაცემები და მეორეა, რომ მოახდინოთ მათი დაჯგუფება გარკვეული კატეგორიების მიხედვით და ამ საქმის საილუსტრაციოდ მოვიყვანოთ ესეთი ამოცანა. ერთ-ერთი ჰუმანიტარული ორგანიზაციის დავალებით ორ ბავშვს დაავალეს ჩაეტარებინათ გამოკითხვა, თუ რამდენ შვილიანი ოჯახები ცხოვრობენ უახლოეს საცხოვრებელ კორპუსში. პირველმა ბავშვმა ეს ამოცანა ასეთნაირად განახორციელა, ის იწერდა პირდაპირ ოჯახებში ბავშვთა რაოდენობას და ხედავთ თქვენ, რომ მოცემული არის პირველი ბავშვის მიერ ჩაწერილი თითოეულ ოჯახში ბავშვთა რაოდენობის ჩამონათვალი. ხოლო მეორე, ეს საქმე ასეთნაირად განახორციელა, მან შეადგინა ეგრეთ წოდებული სიხშირეთა ცხრილი, რომელშიდაც პირველ სვეტში ჩამოწერა შვილების რაოდენობა და აღმოჩნდა, რომ ამ კორპუსში ცხოვრობენ ერთშვილიანი, ორშვილიანი, სამშვილიანი, ოთხშვილიანი და ხუთშვილიანი ოჯახები. მათ რაოდენობას მეორე მოსწავლე ინიშნავდა შემდეგნაირად, ხაზების საშუალებით, თქვათ, სამი ჩამოსმული ხაზი ნიშნავს, რომ ერთშვილიანი ოჯახების რაოდენობა იყო სამი. და უკვირდეთ მეორე სტრიქონში მოცემულ მონაცემს, ოთხი ჩამოსმული ხაზი და შემდეგ მათი გადაკვეთა მეხუთე ხაზით გვაძლევს ხუთეულს. შესაბამისად,
ერთი ხუთეული, მეორე ხუთეული და ორი ერთად გვაძლევს რიცხვ 12-ს. ანუ ორშვილიანი ოჯახების რაოდენობა არის 12. სამშვილიანი ოჯახების სიხშირე არის 7, ასეთი ხდება 7 ოჯახი ამ ჩამონათვალში. 4 ბავშვიანი ოჯახები სულ 2-ა, ხოლო 5-შვილიანი ოჯახების რაოდენობა არის 1. ასეთნაირად მოცემულ ცხრილს, სიხშირეთა ცხრილს ვეძახით, როგორც აღნიშნეთ, და გარდა სიხშირისა, ასევე ძალიან ხშირად ხდება მონაცემთა ფარდობითი სიხშირის გამოთვლა. შესაბამისად, ხდება ფარდობითი სიხშირეთა ცხრილის შედგენაც. მაგალითად, მონაცემი 1 სიხშირით არის 3. სულ მონაცემთა რაოდენობა არის 25, ანუ ბავშვების მიერ გამოკითხული იქნა 25 ოჯახი, შესაბამისად, სახეზე 25 მონაცემი. და რადგან ამ 25 მონაცემიდან 3 ოჯახი წარმოადგენს 1 შვილიანს, მონაცემი 1-ის ფარდობითი სიხშირე არის 3 შეფარდებული 25-დან და გამრავლებული 100%-ზე, ანუ მონაცემი 1-ის ფარდობითი სიხშირეა 12%. შესაბამისად, მონაცემი 2-ის სიხშირეა 12, 25-დან 12 25-ის რამდენი პროცენტია რო გავარკვიოთ, ისევ 12 შევაფარდებთ 25-დან და 100%-ზე გავამრავლებთ. მონაცემი 2-ის ფარდობითი სიხშირეა 58%, ანალოგიურად მონაცემი 3-ის ფარდობითი სიხშირეა 28%, მონაცემი 4-ის ფარდობითი სიხშირეა 8%, მონაცემი 5-ის ფარდობითი სიხშირეა 4%. ასევე ადვილად შეგვიძლია იმის შემოწმება, რომ ფარდობითი სიხშირეთა ჯამი ერთად აღებული, რა თქმა უნდა, გვაძლევს 100%-ს, ანუ 1 მთელს. სტატისტიკაში გამოიყენება მონაცემთა შემდეგი მახასიათებელი სიდიდეები. ეს არის საშუალო არითმეტიკული, მოდა, მედიანა და გაბნევის დიაპაზონი. ჩვენ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ ამოცანაში, შეგვიძლია გამოთვალოთ მოცემული მონაცემების საშუალო არითმეტიკული, მოდა, მედიანა და გაბნევის დიაპაზონი. დავახასიათოთ თითოეული მათგანი ცალ-ცალკე. საშუალო არითმეტიკული წარმოადგენს მოცემული მონაცემების ჯამი გაყოფილი მათ რაოდენობაზე. ამ შემთხვევაში მოცემული მონაცემების ჯამი რომ მივიღოთ, ამისათვის თითოეულ ოჯახში შვილების რაოდენობა 1-ჯერ 3-ს დაემატება 2-ჯერ 12, იმიტომ რომ 2 ორშვილიანი 12 ოჯახი გვაქვს, 3-შვილიანი 7 ოჯახი, 4-შვილიანი 2 ოჯახი, 5-შვილიანი 1 ოჯახი. შესაბამისად 3-ჯერ 1-ს დამატებული 2-ჯერ 12, ანუ 24, შემდეგ 3-ჯერ 7 21 ემატება 8 და 5. იყოფა ოჯახების რაოდენობაზე, ანუ მონაცემთა რაოდენობაზე 25-ზე, მიიღება 61-ის შეფარდება 25-დან, რაც ტოლი არის 2.54 მიასეტის. ანუ საშუალოდ თითოეულ ოჯახში შვილების რაოდენობა, ბავშვთა რაოდენობა არის 2.54 მიასეტის ტოლი. მეორე მახასიათებელი მონაცემი მონაცემთა ეს არის მოდა. მოდა ეს არის ყველაზე ხშირად გამეორებული მონაცემი, ანუ მონაცემი, რომლის სიხშირეც ყველაზე მეტია. როგორც ცხრილიდანაც ხედავთ, ყველაზე ხშირად მეორდება მონაცემი 2, მისი სიხშირე 12 წარმოადგენს. ამიტომ ამ მონაცემთა მოდა არის 2-ის ტოლი. მედიანა შემდეგი მახასიათებელი მონაცემებისა შემდეგნაირად დგინდება. მონაცემები უნდა დავალაგოთ ზრდის ან კლების მიხედვით და ამ დალაგებაში შუა მონაცემი, თუ კენტი რაოდენობის მონაცემები გვაქვს, ან თუ ლუწი რაოდენობის მონაცემები გვაქვს, შუა 2-ის საშუალო არითმეტიკული წარმოადგენს მონაცემთა მედიანას. ჩვენ შემთხვევაში მონაცემთა რაოდენობა არის 25. 25 კენტი რიცხვია მოგეხსენებათ. ამიტომ მოდას წარმოადგენს ის მონაცემი, რომელიც შუაში, ანუ მე-13 ადგილზე აღმოჩნდება. როგორც ხედავთ, ამ შემთხვევაშიც შუა ადგილს დაიკავებს 2, რადგანაც მონაცემი 1 გვაქვს 3-ჯერ და მონაცემი 2 შემდეგ 12-ჯერ მოდის. ამიტომ ბუნებრივია მე-13 მონაცემი შუაში მოხვდება და ის იქნება 2-იანი. ამიტომ ჩვენი მონაცემების მედიანა 2-ს წარმოადგენს. და ბოლოს გაბნევის დიაპაზონი, ეს არის მოცემული მონაცემებიდან ყველაზე უდიდესი მონაცემისა და ყველაზე უმცირესი მონაცემის სხვაობა. როგორც ხედავთ, ჩვენ მონაცემებიდან ყველაზე დიდი მონაცემი 5-ია, ხოლო ყველაზე უმცირესი მონაცემი 1. შესაბამისად, ჩვენი გაბნევის დიაპაზონი ჩვენი მონაცემებისა, ეს ტოლი არის 5 გამოკლებული 1-ის და 4-ის ტოლია. მოყვანილი ამოცანის შემდეგ ფიქრობ, არ გაგიჭირდებათ ასეთი დავალების შესრულება. მოცემული გვაქვს მონაცემები 3, 5, 3, 4, 3, 3, 2, 2, 1 და 4. შეადგინეთ ამ მონაცემთა სიხშირეთა ცხრილი, გამოთვალეთ თითოეული მონაცემის ფარდობითი სიხშირე, ან ასევე შეგიძლიათ შეადგინოთ ფარდობითი სიხშირეთა ცხრილიც და გამოთვალოთ
ამ მონაცემების შემდეგი მახასიათებლები: საშუალო არითმეტიკული, მოდა, მედიანა და გაბნევის დიაპაზონი. გისურვებთ წარმატებებს.